ჩვენ ცოტათი შევცვლით გადაცემის მიმდინარეობას. გადაცემის ამ ნაწილში არასამთავრობო ორგანიზაციების რეაქცია დღევანდელ მოვლენებთან დაკავშირებით, დღეს განცხადება გაავრცელა არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით. იმ ფონზე, როდესაც რეგიონებში ხალხს არ აქვს განსხვავებული ინფორმაციის წვდომის საშუალება, გლობალ ტივის ანტენების დაყადაღების გადაწყვეტილება საარჩევნო პერიოდს პოზიტიურად არ წაადგება. მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია ანალიტიკოსი მამუკა ანდღულაძე და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი გაგი მოსიაშვილი, რომელიც ორსაათიანი ლოდინის შემდეგ შევიდა დღეს ელიტაბურჯის ოფისის ტერიტორიაზე და სულ ახლახანს დაბრუნდა იქიდან საღამოშვიდობის ელატონები. მოგესალმებით. გაგი, თქვენგან დავიწყებთ, რადგან ბოლო ინფორმაცია იმის შესახებ, რა ხდება ამჟამად ელიტაბურჯის ტერიტორიაზე თქვენ გაქვს? დღეს ელიტაბურჯის ტერიტორიაზე ხდება, ასე თქვათ, შპს გლობალ კონსალტინგის ბალანსზე არსებული, ეს ვიცით, რა ხდება, რა აყადაღებები, რეალურად რა ხდება, ტექნიკური საქმიანობების დაყადაღება. ხა, რამდენად პროცესუალურად ჰქონდათ უფლებამოსილება, მე მინდა ეს თანდათლებს წარმოუდგინო საზოგადოებას და ვიმსჯელოთ იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად პროცესუალური ნორმები იქნა დაცული ამ ყადაღის. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ ადვოკატ სანდრო ბარამიძესთან, თუ უსმენდით, თუ ეთანხმებით მის ძირითად მოსაზრებას, თუ არ გიყვებით? ბატონი სანდრო, რა საუბრობდა ნამდვილად არ ვეცი ახლა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ იმედი რეალურად სამართლებრივი შეფასება ფიქრობ ერთი იქნება, როგორც ბატონი სანდროს, ასევე ჩემს მხრიდან. განჩინება, რომელიც გაცემულია კონებაზე ყადაღის დადების შესახებ, ეს არის ფაქტზე წარმოებულ გამოძიებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება საფუძვლები, რაც გამოყენებული ამ შემთხვევაში ამ განჩინების აღსრულების მიზნით, არის ის, რომ ანუ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 151 მოკლე. რეალურად კანონმდებლობა აღნიშნული ყადაღის დადების შესაძლებლობას იძლევა იმ შემთხვევაში, თუ არის პირის მიმართ სისხლის სამართლის ბრივი დევნა დაწყებული. და განჩინებაში პირი არ არის ხო? ხო, აი ამის ამაზე მინდა აპელირება გავაკეთოთ და ხაზი გავუსვათ იმას, რომ საქმის წარმოება ფაქტზეა დაწყებული, ან ფაქტზე წარმოება საქმის აღნიშნავს იმას, რომ რეალურად არ არის დაწყებული სისხლის სამართლის ბრივი დევნა კონკრეტული პირის მიმართ და ამ პირობებში, როდესაც ხდება იმ მუხზე მითითება, რომელზეც სასამართლო უთითებს განჩინებაში ყადაღის დადების შემთხვევაში, არის სამართლებრივად გაუსწორებელი, არასწორი, ვინაიდან კონკრეტული პირის მიმართ ბრალდებული უნდა იყოს, ანუ სამართლებრივი დევნა ნიშნავს, რომ ბრალდება უნდა იქნეს წაყენებული პირის მიმართ და ამის შემდგომ შესაძლებელია ყადაღის დადებაზე საუბარი. ძალიან საინტერესო წინადადება, მაპოტი, ძალიან საინტერესო წინადადება, რომელიც დღეს პროკურატურის განცხადებაშია, რომ ყველაფერი ეს ხდება იმისთვის, რომ პოლიტიკური პარტიებისა და მოქალაქეების საარჩევნო უფლებებისა და გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფა მოყვეს. ხო, ალბათ რაღაც ერთი წინადადება აკლია, აფიქროთ მაგას, რომ უფრო ტექსტურად ჩაჯდეს ლოგიკაში, თუმცა ვინაიდან შემთხვევაში ეს იმდენად მაღალი მიზანია, რომ შეიძლება პროცესუალური ნორმები დარღვეულიყო. სამწუხაროდ ეს ასე არ არის, ვინაიდან საპროცესო კანონმდებლობა არის ის ნორმატიული აქტი, რომელთაც უნდა ხელმძღვანელობდეს როგორც პროცესის წარმოებული ორგანო, ასევე ნებისმიერი პირი, რომელიც უშუალოდ პროცესთან აქვს ურთიერთობა. ამ შემთხვევაში, როგორც საუბარია ადვოკატების, იურისტების საგამოძიებო ორგანოს მხრიდან, ასევე სასამართლოს მხრიდან. და სწორედ ეს არის არსებითად მნიშვნელოვანი, მე როგორც იურისტი ვაფასებ ამას, განჩინების შემთხვევაში განჩინება, რომელიც სამართლებრივად პროცესუალური ნორმის დარღვევით არის გამოტანილი და ამას მოჰყვება ის, რაც მოჰყვა, ეს არის რეალურად საპროცესო კანონმდებლობით მოპოვებული მტკიცებულება, დაუშვებელი. ეს ძალიან რთული არის. ეს არის თუ არა უკანონო პირდაპირ? ეს არის უკანონო, ვინაიდან რატომ გიყვარს იურისტებს ესეთი რთული ფორმა არსებობს? მარჯვნიდან მარცხნივ ამ შემთხვევაში. ვინაიდან სასამართლომ გამოიყენა კანონი, რომელიც არ უნდა გამოიყენებინა. მამუკა, თქვენი ორგანიზაციის განცხადებაზე გკითხავთ. პოზიტიურად არ წაადგება საარჩევნო გარემოს. რატომ გახდა საჭირო მთელ პერიმეტრზე შემოყვანა? რას ფიქრობთ, რასთან არის ეს დაკავშირი? უკანონობაა. იურისტები, ორი იურისტი დამოუკიდებლად ერთმანეთისგან აცხადებს, რომ მოხდა უკანონობა. ახლა ამ შემთხვევაში მე იურიდიულ დისკუსიაში თქვენ მედია ექსპერტი ხართ, თქვენ მედიას არ დავიწყებს მსჯელობას, უბრალოდ გაგიცნა კამათი რთულია იურიდიულ კონსტრუქციებს ხმარო შეფასება განჩინებასთან დაკავშირებით. უბრალოდ ჩვენმა ორგანიზაციამ განცხადება გააკეთა, ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ. ჩვენ პოზიცია ესეთია, რომ დღეს გვაქვს, ან წელს არის საარჩევნო წელი, არა მარტო არჩევნების დროს, არამედ ზოგადად მედიას საქმიანობა, ანუ არ უნდა გადაიდგეს ისეთი ნაბიჯები, რომელიც რეალურად ნეგატიურ შედეგი ექნება მედიის საქმიანობას. მედიის საქმიანობას მე ფართოდ უყურებ,
ანუ არა მარტო მედის უშუალოდ კონკრეტული საქმიან, არამედ შესაძლებლობა მოქალაქეებისაც, რომ მიიღოს ეს ინფორმაცია. მედის მიერ გავრცელებული. ამ შემთხვევაში გვაქვს ჩვენ საუბარი კომპანია გლობალზე, გლობალ ტივიზე, რომელსაც ფართო სახელი აქვს, მაგრამ გლობალ ტივიზე ვისაუბროთ. ანუ ეს ნებისმიერ საზოგადოებრივ ინტერესს არის ძალიან მაღალი აღნიშნული კომპანიის მიმართ. ეს კომპანია პირველად არ არის ამ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ოქტომბრის შემდეგ გასული წლის, როდესაც აღმოჩნდა სასამართლო დავისა თუ მარეგულირებელ ორგანოს მიერ გაკიცხვისა და სანქციების ობიექტი. შესაბამისად, ორგანიზაციის მიმართ ნებისმიერ ქმედება, რომელიც ხორციელდება, მე არ ვსაუბრობ კანონიერად თუ უკანონო, სხვემა უნდა იმჩელოს ამის შესახებ, არის დიდი საზოგადოებრივი ყურადღების ქვეშ. ანუ არ უნდა არსებობდეს. თუმცა რას ნიშნავს კანონიერად? სწორედ ეგ არის პრობლემა, რომ უკანონიერი. კანონიერ ქმედებების გაპროტესტება. მე უბრალოდ შეიძლება რა თქმა უნდა, თუმცა ვიცი რა. საუბარი მიყვარს იმაზე, რომ ნებისმიერი კითხვა, რომელიც შეიძლება დაისვას, არ უნდა დარჩეს პასუხის განაშე და არ უნდა არსებობდეს თეთრი ლაქები. საზოგადოებაში არსებობს ძალიან ბევრი კითხვა და ხელისუფლებამ ამ კითხვის პასუხი უნდა გასცეს. ეს არის თქვენი განაცხადება. ეს არის ძალიან მაღალი. რა კითხვები გასცეს? პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე. მაგალითად, მე დიდი სიამოვნებით მოусმენდი და იმედია რეაგირება მოხდება ამ სამართლებრივ შეფასებაზე, როდესაც დამოუკიდებელი იურისტი არასამთავრობო ორგანიზაციიდან განცხადებას აკეთებს, რომ ეს იყო უკანონო ქმედება. ანუ ისინი არ დაეყნო აღნიშნული განჩინების გამოყენების შემთხვევაში იმ საკანონმდებლო ნორმას, რომელსაც უნდა დაყნობოდნენ. ანუ ეს არის კითხვა, რომელიც მეც მაწუხებს. შესაბამისად, დიდად დავინტერესდები, ან დისკუსია მოისმინო, ან მინიმუმ მაინც სამართლებრივი განცხადება რამდენ ან მათი პოზიციის მოსმენა და თავარი კიდე ან არჩევნების წინა წელს. არჩევნების წელს უბრალოდ წინა წელს არის და მომავალ წელსაც აქვს არჩევნები, არ უნდა დაგვავიწყდეს. ყოველ წელს არჩევნები. ყოველ წელს არჩევნები გამოდის ფაქტურად, მე მომდის საკრებულოს თვითმმართველობის არჩევნები. მედიის საქმიანობა ფართო გარგებით ინფორმაციის გავრცელებას არ უნდა შეესრულოს. მოდი პირდაპირ კითხავთ. ის რაც მოხდა დღეს, შეზღუდავს თუ არა მედიის თავისუფლება, შეზღუდავს თუ არა მედიის გაფრთხილების თავისუფლება, შეზღუდავს თუ არა ზოგადად მედიასთან დაკავშირებულ საკითხებს. ფაქტობრივად თუ ვისაუბრებ და ბატონი ზურაბმა განაცხადა, რომ ის ერთ-ერთი დირექტორია კომპანია Global TV-ის, მე შესაძლებლობა არ მომეცემაო, ან კომპანია ცხადებს გავაგრძელოთ ჩემი საქმიანობა, კერძოდ მოვახდინო სატელიტური თეფშების ინსტალაცია მთელი საქართველოს მასშტაბით. აყურებლებს უნდა შევახსენო, ეს არის ამგვარი პროექტი ჯერ არ ყოფილა საქართველოში. ანუ დიდი რაოდენობით ან კომპანია ახორციელებს თეფშების სატელიტური თეფშების ინსტალაციას, არ აქვს მთელი ტელეკომპანიებს დიდი რაოდენობა, დიდი არ არის, მაგრამ მე ფიქრობ რომ მნიშვნელოვანია მოსახლეობისათვის ნებისმიერი ტელეკომპანიაზე წვდება მოქონდეს და ინფორმაცია მიიღონ. არ მიეცემა საშუალება ამ კომპანიას საქმიანობისა, ავტომატურად ეს ნიშნავს დღევანდელი გარემოებიდან, რომ მთელი კომპანიას, მათ შორის თქვენ ტელევიზიას და სხვასაც, არ იქნება გავრცელების არეალი შემცირდება. მოხდება. კარგი, დაუბრუნდეთ ეს იურიდიულ თვითონ განჩინებაზე არის საუბარი, რომ განჩინებას არ აქვს ხელმოწერა. მე წავიკითხე სასამართლოს განმარტება ამასთან დაკავშირებით, რომ არის შემოღებული რაღაც ახალი წესი, რომელიც ეს რთული გასაგებია, მაგრამ ეს ელექტრონული ფოსტით მიდინოდის დოკუმენტები ერთმანეთში, თუმცა თქო იგივე ბატონო სანდრო, თქვა რომ ტექსტი იმდენად შაბლონურია, იმდენად კლიშეა, იმდენად არ შეიცავს არანაირ გარემოებას, რომელიც დაკავშირებული არის კონკრეტულ საქმესთან, რომ თვითონ განჩინების განხილვა მოსამართლის მიერ იწვევს გარკვეულ ეჭვებს. როგორც წესი, სამწუხაროდ ამ ბოლო პერიოდში ხდება უფრო შაბლონური ტიპის განჩინებები, ეს სამწუხაროდ ალბათ უნდა აღინიშნოს, რაც შეეხება ელექტრონულ სამართალ წარმოებას. ეს კი ბატონო მოქმედებს, პროცესის წარმოებელი ორგანო, საუბარია პროკურატურასა და სასამართლოს შორის არსებობს ეს მექანიზმი, რომ ელექტრო წარმოება განხორციელდეს, ანუ პროკურატურამ მიაწოდოს ინფორმაცია ელექტრონული საშუალებით სასამართლოს. თუმცა საპროცესო კანონმდებლობაში დათქმა იმის შესახებ, რომ ხელმოწერა ელექტრონული წარმოება სამართალ წარმოების შემთხვევაში საპროცესო კანონმდებლობაში გაწერილი არ გვაქვს, რომ ეს რამდენად შესაძლებელია მესამე პირისათვის იყოს კანონიერად ჩათვლილი. ანუ ეს განჩინება უნდა შეიცავდეს აუცილებლად მოსამართლის ხელისმოწერას, თუ არ არის ეს სავალდებულო? რეალურად კანონმდებლობა ამბობს, რომ განჩინება
ba, unda iqos asamartlos mier dadasturebuli, kho khelis mojavet. Samartal tsarmoeba elektronuli tsesit amaze saubari ar gvaqs saprotseso. Is raga chi gaambobia, kho es aris, es aris prokuraturasa da sasamartlos shoris urtiertoba konkretul sakitsebtan dakavshirebit. Da me gekitebi danmartiradas, es aris ganchineba. Diaq. Ai movida chemtan. Chems kompaniashi, chems sakhshi, ar vitsi sadgas adamiani. Da, მაჩვენებს განჩინებას, რომელსაც არ აქვს ხელი მოწერილი. მაქვს თუ არა უფლება, ბუდიში და თავზე გადავახიროს ამის მომწერა და კარი მეუღურო. სწორედ ამას ამის გარკვევას ვცდილობ, რომ ამ შემთხვევაში ეს თეორიულად სადავოა, თუმცა ჩემი სუბიექტური აზრი ამ შემთხვევაში გახლავთ ის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში მესამე პირს რომ ბარდება განჩინება, უნდა იყოს ხელის მოწერილი ცოცხლად შესრულებული და დამოწმებული. შესაბამისად, ეს არის თეორიული საკითხი. დღეს საპროცესო კანონმდებლობა იმდენ ხარვეს და ცვლილებებს შეიცავს, რომ შეიძლება შესაძლებელია საკამათო იყოს, თუმცა ის ფაქტი ნამდვილად არ არის საკამათო, როდესაც საუბარია, რომ ფაქტზე წარმოებულ სისხლისამართლის საქმეზე არ შეიძლება ყადაღა დაედოს. ვინაიდან ეს ცალსახად წერია კანონმდებლობაში გარკვევით, რომ ქონებაზე ყადაღა ედება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ბრალდებული პირის მიმართ ან მასთან დაკავშირებული ანუ უნდა ეწეროს კონკრეტული სახელი და გვარი განჩინებაში. უნდა ეწეროს კონკრეტული სახელი და გვარი, ანუ უნდა იყოს სისხლისამართლებრივი დევნა დაწყებული პირის მიმართ. ანუ რაც საკამათოა, იმაზე თანხდები და საუბრობთ იმაზე, რომ თეორიულადაშეძლებელია. ჩემი რისკია. ეს თქვენი რისკია, კი, მაგრამ რაც იმპერატიულად არის კანონმდებლობით განსაზღვრული, რომ ასე უნდა მოიქცე, რაც კანონმდებლობაში ეს რა თქმა უნდა ცალსახად დარღვეულია ამ კონკრეტულ შემთხვევაში. თუ შეხვდით თვითონ თანამშრომლებს იქ ტერიტორიაზე იყვნენ თუ არა კიდევ ისთვის საუბარი არის რომ იყო რაღაც ზეწოლის ფაქტები, იყო ფიზიკური შეურაცხყოფის, სიტყვიერი შეურაცხყოფის, თუ ესაუბრეთ თანამშრომლებს და თუ დაადასტურეს ან თუ უარყვეს. უშუალოდ მე მქონდა თანამშრომლებთან საუბარი, სიტყვიერი და ან ფიზიკური შეხლა-შემოხლის ფაქტი ნამდვილად არ დაუდასტურებიათ, საუბრობდნენ რომ ну, ყველაფერი ნორმალურ პირობებში მიმდინარეობს, თუმცა ის ფაქტი, რომ თლიანად იზოლირება განხორციელდა მთელი ამ ტერიტორიის, ფიქრობ, რომ ეს ტექნიკურად შესაძლებელი იყო, რომ მომხდარიყო ისე, რომ არ ყოფილიყო, არ მომხდარიყო მთლიანი ტერიტორიის იზოლირება. ну, ტერიტორია დიდია, როგორც მომხდები, სათავეები, სათავე ოფისები, როგორც წესი ეს ორი რამე პოინტია. თუმცა მომხდა ისე, რომ მთლიანი ამ ტერიტორიის ბლოკირება მომხდა გამოძი ამ შემთხვევაში პროცესი წარმოებული ორგანოს მხრიდან. რაც კიდევ თეორიულად საკამათო თემაა ამ შემთხვევაში. ბანკა ძალიან საინტერესოა, მე თქვენს უნდა წაგიკითხოთ ის ამონარიდი, რაც გაგის წაუკითხე, რომ პროკურატურასთვის ეს ამქმედების ჩადენა იყო სიტყვის თავისუფლების გამო. უზრუნველყოფა. როგორ რა სიტყვით ამაზე? ეს თქვენი განცხადება აბსოლუტურად სხვა რამეს ამბობს ამ შემთხვევაში. მაგალითად, ანუ თვლით თუ არა თქვენ, რომ ის, რასაც აკეთებს Global TV, არის სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. აი, Global TV აყენებს თავის ანტენებს რეგიონებში და ამით რაღაცნაირად ზღუდავს სიტყვის საარჩევნო უფლებებისა და სიტყვის გამოხატვის თავისუფლების. მე კონტროლის პალატის განცხადებით მიმართვაც მოს Global TV-თან მიმართებით წაკითხული, რომშიც არის საუბარი, რომ პირველ ინსტანციაში სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ და ბატონი ბიძინევანიშვილი ცნობილი იქნა სამართალდამღვრად, რომ ეს უკვე დადგენილი ფაქტობრივი გარემოება არისო და მოუწოდა Global TV-ს შეწყვიტოს საქმიანობა ისე როგორც ახორციელებს, ანუ თეფშების დაყენება აღარ გააგრძელოს და საბაზრო ფასები ქონდეს და მასში აქაც არის ასეთ მაღალფარდოვანი სიტყვა, რომ ჩვენ მედიის დამოუკიდებლობას თუ ასე სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას პატივისცემთ, მისასალმებელია, რა თქმა უნდა, როდესაც სახელმწიფო შტოს ერთ-ერთი წარმომადგენი აცხადებს, რომ ის სიტყვის დამოუკიდებლობის გარანტიას იძლევა ყველა ქმედებას ახორციელებს, მაგრამ პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე, ნებისმიერ ქმედება, რომელიც ხორციელდება ასეთ სათუთ სფეროზე, როგორც არის მედია და მედიის მიერ წარმოებული პროდუქცია, საჯარო ინტერესი ყოველთვის იქნება, არის და იქნება მაღალ. არა მარტო თვითონ უშუალოდ მედიის წარმომადგენლების მხრიდან, რომ საზოგადოების მხრიდან, ეს არის ჩვენ ინფორმაციის წყარო. და ეს თეთრი კითხვები ის სამწუხაროდ ესეთი შეფასება რო თქვათ ჩვენ ვემსახურებით სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას, ზუსტად ეს არის ჩვენი კითხვის ქვეშ დადგება თუ დადგება თუ დადგა. Ну, ამ შემთხვევაში ახლა ვაცალოთ ისინი რაც გვიპასუხებენ, მაგრამ ფაქტია, რომ ამ შემთხვევაში Global TV-ს აღარ განახორციელებს საქმიანობას და იმედია,
საქმიანობა. Ара Global TV განახორციელებს საქმიანობას, Global TV განაგზობს მონტაჟ ანტენების, რაც არის იმაზე. ის თქვა მოიმსახურება უკვე არსებულ კლიენტებს, მაგრამ ვერ მოხერხდება თქვა მათ მიერ დაგეგმილი პროცესის განხორციელება და გაგრძელება და იმედია რომ ეს ასეთი თქვა არაპროპორციული ქმედებები მთელი ამ კომპანიის მიმართ ასეთ კითხვები რომელიც აშკარად მოითხოვს სასწრაფო რეაგირებას ეს არ არის დროში გაწელი არ უნდა იყოს ამას. არ ვიცი, გაგი. მოვიფიქრებთ, გავაანალიზებთ, ან სადავოა თეორიულ დონეზე. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან მარტივი რეალურად, ის რაც გაგი მისაუბრა, ეს არის რაღაც პროცესუალური, პროცედურული ნორმების დარღვევა. იდეაში იურისტი, ადვოკატი, ამ შემთხვევაში თქვენ უკვე შეიძლება განვითარდეთ როგორც ადვოკატი, ხო, ამ კომპანიის, რომელთაც ვიცი, საერთოდ დათანხმდა ამას. თქვენ მიდიხართ ამ თქვენი შენიშნებით სასამართლოში და სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა. აპირებთ ამას და თუ მაგალითად სანდრო ბარამიძე იყო ძალიან გულგატეხილი და ხელჩაქნეული შეიძლება ითქვას პესიმისტური ჩვენ სასამართლოზე მოთქვა რომ ის გაივლის ყველა პროცედურას, თუმცა იმედი არ აქვს. რამდენად გაქვთ თქვენ იმედი რომ ყველა იმ შენიშნოს რაც თქვენ თქვით ქართული სასამართლო გაითვალისწინებს? რამდენად გამოცდილება რასაც ჩვენებს ხო? სამწუხაროდ ამ თემაზე პასუხი ერთადერთი არსებობს რომ მეც პესიმისტური განწყობა მაქვს, სამწუხაროა, მაგრამ ფაქტი არის ის. ყოფილი შემთხვევები, როდესაც ნებისმიერ შემთხვევაში, არამარტო ამ კონკრეტულ შემთხვევაში სასამართლოს არაობიექტური გადაწყვეტილება მიუღია, რაც შეეხება ის შიდა ეროვნული მექანიზმი, რასაც ქვია გასაჩივრების უფლება, მაშინ როდესაც რეალურად არსებობს სამართლებრივად დასაბუთებული არგუმენტაცია, რა თქმა უნდა, წარდგენილი უნდა იქნეს. ანუ ხარე უნდა შეძლოს შიდა სამართლებრივი ეროვნული ბაზის ამოწურვა თავისი პროცედურა. არის ეს პროცედურა როგორია, უნდა გაიარო ყველა ნაბიჯი ახლა შემდეგ. თუმცა ჩვენ ვეცდებით, რომ დასაბუთებული არგუმენტურებული კითხვებით და შესაბამის საჩივრით მიმართოთ ამ შემთხვევაში სააპელაციო სასამართლოს. ჩვენ 48 საათიანი ვადა გვაქვს ამ შემთხვევაში და ამ 48 საათიან ვადას ეფექტურად გამოვიყენებთ აუცილებლად. წარმატებას გისურვებთ. ჩვენ ჩვენი მხრიდან შევეცდებით მონიტორინგი განახორციელოთ ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე ადამიანური რესურსის შესაძლებლობას მოგცემს. იმედია რომ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება იქნება ობიექტური და ეფუძნება ობიექტურ გარემოებას. თუმცა ამავე დროს აი მამუკა ოპტიმისტია, ჩვენ პესიმისტია. მე თუმცა ამავე დროს ახლა მე ვერ დავამთავრე წინადადება თორე სხვანაირად კომენტარს გააკეთებ. მახსენდება ის სტატისტიკა გამომართლებელი გადაწყვეტილებებისა, რომელიც საქართველოსია და თქვა მაგალითად ჩვენმა ორგანიზაციამ ადმინისტრაციულ საქმეებზე წინა კვირას პრეზიდენტია გააკეთა და 90%-ზე ზევით ადიოდა თუ არ ვცდები მე ასე მახსოვს. კი, ესე იყო, იმის წარმოადგენა. უშუალოდ არ მონაწილეობდი კვლევაში, მაგრამ ჩვენი ორგანიზაციიდან ზუსტად ვიცი რა ხდებოდა, რომ ძალიან მაღალი პროცენტია იმისა, რაც ჩვენი პროკურატურა არის კარგად მომზადებული პროცესებზე და დაცვის მხარე არის სულად მომზადებული. ასეთი არის ოფიციალური პასუხი. ამიტომ პროკურატურა იგებს, კარგად მომზადებს. ამ კითხვასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, სამწუხაროდ ეს შეიძლება რაღაც მომენტებში ხშირ შემთხვევაში არა, მაგრამ რაღაც მომენტებში იყოს რეალური სიმართლე. ამაზეც არ უნდა დავხუჭოთ თვალე, თუმცა ის ფაქტი, რომ ყოველთვის პროკურატურა კარგად მომზადებულია და ამისათვის არის ის რაც შედეგის დღეს სასამართლოში, ეს არ არის რეალურად სიმართლე. ძალიან დიდი მადლობა გაგი მოსიაშვილი და მამკამ ანგლაზე იყო ჩვენი სტუმრები.